დავიწყოთ იქიდან, რომ დასწრება, ანუ მორჩევლის, ასე ვთქვათ, რაოდენობა უბნებზე საკმაოდ ბევრია, არის 1/13, 1/4 უბნებში საერთო რაოდენობის, ვინც უკვე მისცა ხმა. ასე რომ საკმაოდ კარგი აქტივობაა ჩვენი აზრით. შარშანაც მოგვიწია არჩევნებზე დაკვირვებამ, ვიყავით აქ და მაშინ არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობა ბევრად უფრო ნაკლები იყო. ახლა შედარებით მეტია. გარკვეული მცირე დარღვევები, უმნიშვნელო დარღვევები იყო. ისეთი მაგალითად, როგორიც არის დავუშვათ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების, ვთქვათ, დგომა ისეთ ადგილებში, სადაც წესით ისინი არ უნდა იდგნენ. ასეთი ვთქვათ, რამდენიმე შემთხვევა შევარჩიეთ, თუმცა რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი დარღვევები არ გვინახავს. ვიყავით აგრეთვე ერთ-ერთ საჯელალო ასრულების დაწესებულებაში. და ნუ აქაც რაღაც გარკვეული მცირე შენიშვნები გვაქვს ამასთან დაკავშირებით. კიდევ შეიძლება. ძირითადად ეს მინდოდა გეთქვა..